რას დავიდით, იმაზეც ვაკეთებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. იაპონიაში გადაცემაა. ვაშა გადაცემა მოგესალმებათ. თენგიზ გოგოტიშვილის სპეციალური პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვიწერეთ YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. დიდომს უკრაინაში 4 წელი შეუსრულდა. ამ თარიღის გამო ყველა შეგახსენებთ აშკარად და დიდ ფაქტებს. ისრებს რუკაზე დაკავებულ ტერიტორიებს, ფრონტის პრობლემურ უბნებს, დახოცილების და დაჭრილების სტატისტიკას. იქ ყველაფერი რა თქმა უნდა საჭიროა, ოღონდ მე დღეს სურათს ასე ვთქვათ ალტერნატიული ამბებით გაგიხადავთ. ერთად ნახოთ რას მიაღწია რუსმა 4 წელიწადში. თავისთვის რას მიაღწია. და დავიწყოთ ერთი სასაცილო ვიდეოთი. Это Томск. Улица 19-й гвардейской дивизии. ესაა ტომსკი, მე-19 დივიზიის ქუჩა. აი ეს ონკანი აწლეულები იდგა აქ. ადამიანები უფასოდ იღებდნენ წყალს. გვერდზე დასახლებები დამოდიოდნენ სოფლებიდან. ტომსკის წყალკანალმა გადაწყვიტა, წყალზე ფული აკეთოს და დადგა ეს ონკანი. უნდა მიადო ბარათი და მხოლოდ მერე წამოვა წყალი. მორჩა მალე ჰაერისას გადაგვახტევინებენ. ესაა ტომსკი, ტომსკის წყალკანალი. დიდება ჩვენს დიდ მმართველებს. Да, польется водичка с этой трубы. Все, скоро за воздух будем платить. Это город Томск, Томский водоканал. Слава нашим великим правителям. სანამ ტომსკს რუკაზე მოძებნით, უნდა გითხრათ, რომ კარგად დიდი ქალაქია, 600,000-ზე მეტი მცხოვრებით. და რუსეთის ჩემპიონია სულ მოსახლეზე სტუდენტების რაოდენობით. ყოველი მეხუთე, როგორც ამბობენ, აქ არის სტუდენტი. ტომსკში ჯერ კიდევ საბჭოთა დროიდან უამრავი საწარმოა, მათ შორის კოსმოსური დაანადგარების ქარხანა, ქიმიური ქარხანა, სამხედრო მრეწველობა დიდი. აი ასეთ ქალაქზეა საუბარი. ამ ქალაქის მცხოვრებებს არ აქვთ წყალგაყვანილობა და ქუჩაში დაყენებული ერთადერთი ონკანი ამერიდან ფასიანი გახდება. გინდ დასაბანად, გინდ უნიტაზის ჩასარეცხად. შენ ფული გადაიხადე. ამერიკოსებო და გეიროპებო, კლოუნო ზელენსკო, თქვენ დააჩოქებ პუტინს. რუსულიდან ნათარგმნი ამ შეძახილებით გაცხოვრათ პროჭორილელები ბორიას პროპაგანდამ ბევრი წელი. გვიყვებოდათ, როგორ იზრდებოდა რუსული ეკონომიკა, როგორ აკეთებდა ახალ რაკეტებსა და 38 თაობის სტელს თვითმფრინავებს. 2024 წელს რუსეთის მთლიანი შიდა პროდუქტი 4%-ით გაიზარდა. და ეს იმედმა, შალავატევემ და სხვებმა დღეში აჯერ მაინც გითხრეს, კვირაში 7 დღე, წელიწადში 365. ტუჩების კაპუნითა და ოდნავ მოჭუტული თვალებით, აი ვოლსკი სკოლა. აი 2025-ში რომ ზრდა 1%-მდე შემცირდა, 2026-ში კი მსოფლიო ბანკის მონაცემებით ალბათ 1%-იც არ იქნება, მაგას აღარ მოგიყვებიან. როგორ პუტინმა ვერ მართა ეკონომიკური რისკები? ვარიანტი არა. ოღონდ ის 4%-იც რაც ზრდა იყო ამ 2 წლის წინ, მთლიანად ტანკებზე მოვიდა. ანუ იარაღი აწარმოეს, ჩაათხრიშეს მილიონები. დადეს ეშელონზე გაუშვეს ბრონზე, იქ ბრახ მოფრინდა $1000-იანი უკრაინული დრონი და აღარა აშენი გრადი, აღარა პანცირი, აღარა სონცეპიოკი, აღარა Su-34 Mi-28 მილიონები, ასობით მილიონი იქცა ჯართა და ხშირ შემთხვევაში ჯარჩიც უკრაინელებმა ჩააბარეს. 2026 წელს რუსმა ბიუჯეტი დეფიციტი დაგეგმა. ოღონდ წლის გეგმის ნახევარი უკვე იანვარში შეასრულა. ერთ თვეში გარღვევა $22,300 მილიონი ჰქონდა. ამავე იანვარში რეკორდულად დაეცა გაზისა და ნავთობის შემოსავლები 50%-ით. ანუ განახევრდა. ერთი მხრივ იმიტომ, რომ რუსულ ენერგოსექტორს სულ თავში ურტყამს უკრაინული დრონები და რაკეტები. მეორე იმიტომ, რომ ამერიკელებმა და ევროპელებმა სანქციები დაუწესეს ეგრეთ წოდებულ ჩრდილოვან ფლოტს და უკვე ფიზიკურად დასდევენ, აი აპატიმრებენ. მესამე იმიტომ, რომ უდიდეს მყიდველებთან, მაგალითად ინდოელებთან დასავლეთი ცდილობს საქმის გაჩარხვას და რუსული ენერგომატარებლების შესყიდვის შეწყვეტას. თუ 2 წლის წინ ნავთობისა და გაზის ექსპორტით რუსული ეკონომიკის 40% ივსებოდა, დღეს ეს მაჩვენებელი 22%-ია. ამერიკოსებო, გეიროპა, კლოუნო ზელენსკო, სულ თქვენი ბრალია, რომ რუსეთმა 1 იანვრიდან დღეგ გაზარდა. იყო 20%, გახდა 22%. რამაც რა თქმა უნდა, სხვა ყველაფერიც გააძვირა. უკვე გააძვირა და კიდევ აძვირებს. რუსი ეკონომისტების შეფასებით, შრომის ბაზრის ასეთი დეფიციტი 98 წლის კრიზისის შემდეგ არ ქონიათ. 2025 წელს რუსეთი აპირებდა მხოლოდ ინდოეთიდან 1 მილიონი ადამიანის შემოყვანას დაბალკვალიფიცირებული სამუშაოს შესასრულებლად. რამდენი შემოიყვანეს ზუსტად არ დაუთვლია ჯერ. ის კი ვიცით, რომ ვიღაცები უკვე ფრონტზეც მოხვდნენ ინდოეთიდან. 2026 წლის დასაწყისისთვის 16%-ით გაიზარდა გაკოტრებული საწარმოების რაოდენობა. 18200 დიდი და საშუალო საწარმო. სახელმწიფო გიგანტი რუსეთის რკინიგზა ამ წელს 52 მილიარდი დოლარის ვალით შეხვდა. ცალკე აღსანიშნავია, უпростоროდ ცალკე
გულია მოსაფხანი რუსის ავიაციის მდგომარეობით. სულ ერთ წელიწადში საშუალოდ ბილეთების ფასი 30%-ით გაიზარდა. იმიტომ რომ რუსეთში გაზვირდა საწვავი. საწვავის მწარმოებელ და ვერ გამყიდველ რუსეთში. საბჭოთა დროიდან მოყოლებული სახელმწიფო ბიუჯეტში ყოველთვის იყო გათვალისწინებული სუბსიდიები შიდა ფრენებზე. 2026-ში ეს თანხა 140-დან 85 მილიარდამდე შემცირდა და ფიქრობენ, რომ შეიძლება სულ გაქრეს. ავიაციის უდიდესი პრობლემაა თვითმფრინავების რემონტი. დიდი ომის დაწყების შემდეგ ბოინგები და ეერბასები მომსახურების გარეშე დარჩა უბრალოდ. შედეგად 4-ჯერ გაიზარდა ტექნიკური დაზიანებების აღრიცხვის მაჩვენებელი. ოფიციალური სტატისტიკით, თუმცა ამბობენ, რომ ეს სტატისტიკაც გაყალბებულია და გაცილებით მეტია. სამოქალაქო ლაინერების ნახევარზე მეც 480 თვითმფრინავს აქვს მოქმედი ყვითელი ბარათი. ტექნიკური გაფრთხილება რაღაც გაუმართავობის შესახებ, მაგრამ ფრენას აგრძელებს. ვითარება ისეთია, რომ სულ უფრო ბევრი ვარაუდობს. ზაფხულისთვის რუსეთის მთავრობა გამოაცხადებს სეკვესტრს, მოაჭრის საბიუჯეტო დაფინანსებას, ჯანდაცვას, განათლებას, პენსიებს. წლის ბოლოსთვის კი უკვე ფულის ბეჭდვას დაიწყებს. მხოლოდ იმისთვის, რომ ომის დაფინანსება შეძლოს და სხვა არაფრის. რუსეთელებო და რუსეთუმეებო, აბა როგორ გზნობ თავს? უკრაინაში შეჭრიდან 4 წლის თავზე როგორ ხართ? ცუდად, ვიცი, ცუდად ხართ. თქვენი ოფიციალური დავარცხნილი გამოკითხვებითაც კი 70% უჩივით სამედიცინო მომსახურებას. 70. უჩივით ექიმისა და პროცედურების გაუთავებელ ლოდინს, უჩივით სამედიცინო პერსონალის ნაკლებობას, ზოგან კი უბრალოდ არარსებობას. უჩივით იმას, რომ დროულად არ მოდის ან საერთოდ არ მოდის სასწრაფო დახმარება ამ რუსეთში. თქვენს ქვეყანაში მიმდინარე სტატისტიკა გასაიდუმლოებულია. 2023 წლის ბოლოსთვის კი რუსეთის ჯანდაცვას ოფიციალურად აკლდა 23,300 ექიმი და 64,000 ექთანი. ეს ყველაზე მეტად იგრძნობა რეგიონებში. ბევრი პოლიკლინიკა და ამბულატორია იხურება, იმიტომ რომ არც თეთრი ხალათის ჩამცმელი ყავს ვინმე და არც ასპირინი დარჩა. Президент сказал, что проблем с инсулином в Башкирии нету, но на самом деле инсулина нету, и я должна жить без короткого инсулина. Вообще на каждый прием пищи я должна колоть инсулин, но мне его не дают. Что я буду колоть? არის რესპუბლიკები და ოლქები, ობლასტები, სადაც დეფიციტი 40%-ია. ექიმები და ექნები ამ რეგიონში კერძო და ძვირიან კლინიკებში გადადიან, ან საერთოდ მოსკოვ-პეტერბურგებში მიდიან. А теперь новость о том, как живут обычные российские врачи. В Саянской городской больнице, это Иркутская область, массовое увольнение. Около 80 медиков написали заявление об увольнении из-за низких зарплат. Врачи там получают около 30 тысяч рублей в месяц. К нам никто не хочет идти работать, потому что у нас маленькая зарплата. Кто приходит и узнает из молодых, сколько мы зарабатываем, сразу говорят: о, нет, мы пойдем лучше ногти пилить, ресницы клеить и так далее. За подработку 50-60 часов у меня. Вышло стимулирующее 50 рублей. Виსაც გლობალური მასშტაბის სტატისტიკა გაინტერესებთ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით, მედიცინასა და საზოგადოებრივ ჯანდაცვაზე ყველა სახელმწიფო მთლიანი შიდა პროდუქტის 6%-ს მაინც უნდა ხარჯავდეს. რუსეთი ხარჯავს 3%-ს. იმ რეგიონებსა და იმ კლინიკებში, სადაც უკრაინაში შეჭრის შემდეგ დაფინანსება არ შემცირებულა, იმავე ფულით გაცილებით გაჭირდა ცხოვრება, რადგან ძალიან გაძვირდა აპარატურა, მისი მარაგნაწილები, წამლები გაძვირდა. სპეციალისტები იმდენად უჭირთ, რომ რუსეთის ჯანდაცვის სამინისტრომ ოფიციალურად დაიწყო განხილვა, როგორ შეავსოს ვაკანსიები უფროს კურსელი მედიკოსებით, სტუდენტებით. ორდინატურაზე აღარ არის ლაპარაკი. უფროს კურსელ სტუდენტებზეა საუბარი ახლა. უფროს კურსელ სტუდენტებს ჯერ ოპერაციებს არ ანდობენ, მაგრამ დაადგენენ თერაპევტებად და პედიატრებად. ორდინატორებს კი მეორე კურსიდან უკვე აქვთ ქირურგობის უფლება, ნევროპათოლოგობისაც და ყელყურცხვირის ექიმობისაც. ღმერთმა დაგიფაროთ, ასე ცხვირ მოუხოცავდა უცოდინარ სტუდენტთან საოპერაციო მაგიდაზე მოხვდეთ. მაგრამ პრინციპში თუ ღმერთმა ერთხელ უკვე არ დაგიფარა და მაინც და მაინც იმ ქვეყანაში გაგაჩინათ, მზად ხართ ყველაფრისთვის და ყველაფრისთვის მზად უნდა იყოთ. Не госпитализировать военнослужащих, призванных в рамках частичной мобилизации, если они не подходят под категорию D. Категория D – это либо ты инвалид, либо станешь инвалидом. И, конечно, фантастически работает наша медицина. У них нет ни медицины, из всей медицины у них один жгут. То есть процент ребят, которых ставят обратно на ноги, возвращают в строй, ни в одной войне мира такого не было. У меня нога болтается на этом штыре. Сейчас загноение идет, ничего не делают нигде, только меня вот
Кто областная больница, то советская. Кто областная больница, то советская. Больше ничего меня не лечат, ничего не хотят делать. Это у Украины за спиной куча стран от ЕС до Японии, куда можем отправить на лечение бойца. Плюс диаспора в странах ЕС, США и Канаде сильно помогает, а Северная Корея и аятоллы не справляются с современной медициной. ყურადღებით მოусმინეთ, რასაც ახლა გეტყვით. რუსეთის საბავშვო საავადმყოფოებისა და პოლიკლინიკების 30.5%-ს არ აქვს წყალგაყვანილობა, 52%-ზე მეტ ცხელი წყალი. საბავშვო საავადმყოფოებს გელაპარაკებით ხალხო. ბრიტანეთის დაზვერვის მონაცემების თანახმად 2024-2025 წლებში რუსეთში დაიხურა სულ ცოტა 160 საავადმყოფო. მხოლოდ 2024-ში 15 სამშობიარო დაკეტებს. მშობიარეთა საწოლების რიცხვი საბჭოთა პერიოდთან შედარებით შემცირებულია 2.5-ჯერ. რუსებისავე აღიარებით ძალიან ბევრია ისეთი რეგიონი, სადაც 200 ან მეტი კილომეტრის რადიუსით 1 ჰექტარიც კი არაა. არც ამბულატორია, რა თქმა უნდა. Вот за что мы воюем. Вот сидят главврачи из Вюртовского района. Сидит рядом с ним прокурор. Издеваются. სახელმწიფო კლინიკების მესამედი საკუთარ თავს ვერ ინახავს. კერძო კლინიკების რიცხვი მთელს ქვეყანაში 11%-ია, მაგრამ მოსახლეობის დიდზე დიდი უმრავლესობა იქ უბრალოდ ვერ მიდის, იმიტომ რომ ფული არ აქვს. ახლა კი პირდაპირ გეტყვით, რომ ყველაფერი, რაც მოგიყევით, ჟურნალი იყო. კინოა წინახე, ისევ რუსების გადაღებული. შემოკლებული ვარიანტი. რაც დავიდით, იმაზე მეც ვაგექებ და იმაზე მოკლედ დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავაუწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრია ძალიან. Я помню, очень гадаться.